კომპანია GRG მუშაობს სამუშაოების აწარმოებს წალკაში. რა თქმა უნდა, SDLG-ის ტექნიკით და მობილიზებულია 5 ერთეული ტექნიკა SDLG-ის წარმოების. 5 ერთეული SDLG-ის ტექნიკა, ესენია გრეიდერები, დამტვირთველი, კატოკები, რომელიც არის უახლესი თაობის და რომელიც გვიმარტივებს ამ სამუშაოების შესრულებას, რაც ამ კონკრეტულ ობიექტზე ჩასტარებელია სამუშაოები. პრინციპში ყველა იმ სამუშაოს შესრულებას, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რასაც სამუშაოებსაც ვასრულებთ, ეს ტექნიკა სრულებით აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რაც დღევანდელ პირობებში არის მოცემული. ჩვენს ქვეყანაში და ანუ არამარტო ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა. წალკაში ვახორციელებთ 16 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაციას, ეს გულისხმობს სრულ გზის რეაბილიტაციას, როგორც მიწის სამუშაოებს, ასევე ასფალტის საფარის შეცვლას, რა თქმა უნდა, ბეტონის სამუშაოებს იგულისხმება ამ ყველაფერში. პირველი ჩვენი თანამშრომლობა SDLG-ს ბრენდთან და საერთოდ Elite Motors-თან შედგა 2013 წელს, როდესაც ჩვენ პირველი ქარხანა გაუშვით და ვიყიდეთ დამტვირთველი. შემდგომ 2014 წელს კარგმა გამოცდილებამ, როგორც Elite Motors-თან მუშაობის, ასევე უშუალო ტექნიკასთან მიმართებაში გადაგვაწყვეტინა, რომ კიდევ ერთი დამტვირთველი გვეყიდა. შემდგომ 2016 წელს გადავწყვიტეთ, რომ ორი გრეიდერი დაგვემატებინა და საკმაოდ კარგი შედეგი მივიღეთ 2018 წლის დასაწყისში და უკვე მეორე წელია ყველა ჩვენს ობიექტს ვაგებთ ამ ასფალტო დამგებით. ჯამში გვყავს 6 ერთეული ტექნიკა ვოლვოს ჯგუფის ბრენდების. დაახლოებით 8 წელია გრეიდერის ოპერატორად მუშაობ. ამ კომპანიაში ვარ 1 წელია. რამდენიმე ტექნიკაზე ვიქნა მუშაობარი და პირველად ვზივარ ამ ფირმის ტრაქტორზე რა. ნორმალურად მე ყოფილი ვარ რა ვიცი, ჯერჯერობით პრობლემა არ შექმნია. არ შექმნია არც ტექნიკას და არც მე გამჯურობი ამაზე მუშაობა. ისეთი წონის არაფერი არ აქვს, დაყოფილი ვარ ყველანაირად. არანაირი პრობლემა არა. მარტივია, ჩაულებრივად ნებისმიერ ფუნქციას ასრულებს. ძალაც საკმარისი აქვს და ძრავიც იდეალურად მუშაობს. ჰიდრავლიკური სისტემაც კარგად მუშაობს. ესე მუშაობდი სხვა კომპანიებში კატოქზე საღაცეთ 5-6 წელი. ამ კატოქს მაყოფილი ვარ, ყველაფერი პლუსები კარგი აქვს. მაყოფილი ვარ კატოკის ზონით, ოპერირებით. სულთავად ადვილია. რა შეეხება კომპანია GRG-ს, ჩვენ მასთან თანამშრომლობთ კომპანიის დაარსების დღიდან. კომპანიამ პირველად ჩვენგან შეიძინა ფრონტალური დამტვირთველი, მას შემდეგ მოყვა გრეიდერები და გრუნტის სატკეპნები. რა შეეხება სერვისს, ჩვენ ვახორციელებთ სერვის საქართველოს 3 წერტილიდან, ეს არის ციწამური, ჩვენი სათაო ოფისი, ლანჩხუთი და ბათუმი დაგვემატა ახლა, ვცდილობთ რომ ვიყოთ საკმაოდ ოპერატიულები, გამოძახებიდან ერთ სამუშაო დღეში ჩავდივართ და ყველანაირი პრობლემის აღმოფხვრას ვცდილობთ. ძალიან მოხარულები ვარ, რადგანაც წელს გავხდით რეგიონში SDLG-ის საუკეთესო დილერები. ვცდილობთ ყველანაირად ვიმუშაოთ და კიდე მოუტანოთ მრავალი პრიზი ჩვენ კომპანიას. კი, რა შეიძლება კომპანია Elite Motors-ს ვიცით, რომ ერთ-ერთი საუკეთესო დილერები გახდნენ ჩვენს რეგიონში და მართლაც რომ ჩვენ ძალიან გვაყოფილები ვართ მათთან ურთიერთობის. ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც ტექნიკას ყიდულობ, არის ის, რომ არ გაჩერდეს უშუალოდ სამუშაოების პროცესი ობიექტზე, რაც ჩვენ არ ქონია Elite Motors-ის ტექნიკასთან. არიან ძალიან მობილურები, ძალიან სწრაფები, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენს პროექტები უფრო სწრაფად დავამთავროთ და უფრო მობილურად.